ბავშვები. ეს ზენიტები არის, აი, არა. უცხოები, გერმანულები, ნუ ანტიკვარები არის რაღაც. გავიდეთ. კოჩას რა აქვს? გოჩა რა გაქვს სიახლე ძველებური აბა? რა თქმა უნდა, იმ დღეს მოვიტანე შენი ციდეზე მოთქვა არ იყიდისო. დაუშნიტები. აუ ეს ჩემ ბავშვობის ისა მაგნიტზე რო ზარულო მერქვა, ო ეს ოცნება მქონდა ხოლმე. ამას რო ატარებდი ხოლმე, ა? აი რამეო. აი ესე წყაბ გადაზარულო, ვისაც ახსოვს. რამდენში იყიდი გოჩა? 30. 30 ლარი. მაგ ეგ ელემენტებზეა. ის თითო მანქანა არა გაქვს არც გასაღები, ხო? არა, აი როგორც არის ეგრეა. აჰა, 30 ლარი როგორც არის, აი. გოჩასთან. აქვე. კიდევ ძველებური რაღაცეები აქვს. აი აქა დასაწყისშივე. გაუმჯობეს. აბა რა არის? აი ეს დაზბორე? ადამიანი, ბიჭო. აი ესა რა ჩემი პირველი ტელეფონი. ჩემს დაჟე ესაც ქონდა ეს წკაპ გადა პლასმასი. ცოტა სხვანაირია. ეს რამდენში გაქვს ეს? 30 ლარი. 30 ლარი საჩუქარია. ეხლა eBay-ზე რო ნახოთ ეს რა ძვირი ეღირება. 30 ევრო მინიმუმ იქნება. მეტი თუ არა. აი აქაა ტელეფონები და მოდი ზარ. პლანშეტი რაღის? პლანშეტები რა ფასში გაქვს? 100, 120. 100, 120 ლარი პლანშეტები აგ ბადრისთან აქვეა. იმას გვერდზე.